ბები, ახლოს პირველად გიძახი, ბები. სული ჯობია. ბედნიერი დღე იყო, ხო? 18 წლის მერე ჩვენ შევხვდით ერთმანეთს, ბები. ამ თვის 4 დღეში მამა შენი მომიგიდა ამ ზალაში. აბა, ბედნიერი დღე მაქვს. შენ ასეთი კალი, ასეთი საგი ბავშვი, ასეთი ჭკვიანი. მე მეამაყები, ბები. აბა, მე მგონია, ყველა ჩემ სიტყვას ხვდები, ბები, შენ ქართული ხო ხვდები, ბები? კი. ჯანმრთელად იყავ. სხვა ყველაფერი ნიჭიერი ხარ. ვიცი, რომ ისწავლე. ვიცი, რომ ინგლისში მიდიხარ. ვიცი, რომ იქ კარგი სტუდენტი და კარგი დაბრუნდები, ბები, ძალიან. მე გელოდები, სანამ ცოცხალი ვიქნები ყველა. ყოველწუთში. დღეს შენი მამა მხიარულია. ვინ რა დონეზე უნდა შენი მოხერება, ეს მეც მაიცის სერიდა. რა დესპირო, რა დესპირო. რა დონეზე იყო მისი ცხოვრება. ოჩახ რო მოხვდეთ. ოჩახ რო გაინტერესდი ჩვენი ცხოვრებით, შენი სახლი და კარი, შენი ეზო, აქ ყველაფერი, როგორც სხვა შვილიშვილების, ისეთივეა შენიც. აი, თუ მინდას ეს ჩიქა იყოს. მადლობა შენს დედას, შენი ასეთი გაზრდისთვის. აბა, შენ იცი, არ დაივიწყო, მამა არ დაგავიწყდეს და მამის სამეზობლო თუ სამოყრო თუ ემ. ამით შენ ძლიერი იქნები. მოყვაკაკენია. ჩემი მამაკაცი. ჩემი მამაკაცი დედაც.